მოგესალმებით, დღევანდელ ჩემს მონოლოგში მინდა ვისაუბრო ხმაზე, გახმოვანებაზე და გამხმოვანებლებზე. დავიწყე ბავშვობიდან. პირველი ხმა, რომელიც მოვისმინე, ვიყავი 5 წლის, ეს იყო 90-იანი წლები და იყო ფილმი მტაცებელი, ხიშნიკს ვეძახდით და ამ საშინელებათა ფილმა და პერსონაჟმა კი არ მომაყენა ტრავმა, არამედ მომაყენა ტრავმა გამხმოვანებელმა. Თან ეს ტრავმა მომაყენა რუსულად. გახსოვთ ხო ალბათ ეს გამხმოვანებელი? ვაი მამაშნო ლუძმე ეკიბერგე მეძელე შამძიშეთ პაჭლეთ в итоге выиграли кибрги. Ой, да его скачи на кибриджиру, нахрен. Да, მე გავიდა მე რაღაცა პერიოდი და ვიფიქრე რომ ალბათ ეს ადამიანი ანუ ხმას იცვლის სპეციალურად რომ მაშინ пиратული კოპიებისთვის ასე ვთქვათ იჭერდნენ, ხრეტდნენ და სპეციალურად აქვს ეს ხმა ანუ დაყენებული, მაგრამ მე აღმოვაჩინე რომ თურმე ეს ადამიანი ეს ვლადიმერ ვალადარსკი ესეთი არის ცხოვრებაშიც. ანუ სახში რომ მოდის სულთანაც ესეთია. გამარჯობა საყვარელო, ძალიან დავიღალე, თუ შეიძლება კვერცხი შევიწვი. გამარჯობა შულო, გააკეთე გაკვეთილები. Ладно, сынок, иди гуляй, пока. А ეს იყო, მაგრამ ჩვენ რა უბედურება დაგვემართა, რა ჯადო გაგვიკეთეს ამ გახმოვანებასთან დაკავშირებით. ანუ დაუშვათ რომელიმე არხზე რო ჩავრთავთ, აი მახსენდება სპარტაკი ეგეთი სერიალი. სპარტაკი ვიცით ხო, ყველა პერსონაჟი გლადიატორი საოცარი. Და არის ესეთი სცენა, თანამებრძოლი მიდის სპარტაკთან და აღვიძებს რომ რომაელები მოდიანო. და სპარტაკი იღვიძებს და შენი დედას, რომაელების დედას და საერთოდ ყველას დედას. ანუ მე ეს ადამიანი მგონია გლადიატორი ფილმს რო უყურებ და ამ გამხმოვანებელმა სპარტაკი ძველ ბიჭად აქცია, ყველას აგინებს. ერთ-ერთ ასევე საიძე არ დავასახელებ ვიკინგებს რო ჩავრთავთ. და იქიდან გვესმის გამხმოვანებლის ხმა. რელ შენ უნდა გახდე პარიზისა და ვესექსის მეფე. აი ესე გადამიხადე სიყვარულისთვის მეორელო. ბეორნ ფლოკირეთომ დააპატიმრე. მე მისდედაც. მე გეტყვით ეს ადამიანი ასე რატო ახმოვანებს. იმიტომ რომ ამ ადამიანს 5 სერიის გახმოვანებაში უხდიან 30 ლარს. შესაბამისად, ანუ დამოკიდებულებაც ასეთი აქვს. მზესუმზირასაც მიირთმევს გახმოვანების დროს და ისე ახმოვანებს. რეგნერ წრალი და მისხი. ბიენ ფლოკირეთემ დაებეთი. შენ უნდა გეხდე ვისიქსისე. ანუ დამოკიდებულებაც ასეთია. ანუ აიხა რომ წარმოვიდგინოთ რომ ამ ადამიანს დაუშვათ ერთი სერიის გახმოვანებაში გადაუხადოთ 51 ლარი. 51 ლარის შემთხვევაში ხმა გამოსწორდება, ხო? ანუ 100 ლარის შემთხვევაში ხმა კიდევ უფრო მეტად გამოსწორდება და 300 ლარის შემთხვევაში ხმა შეიცვლება და ვიკინგების წინა სერიებში რაგნარ ლოდბროკმა საფრანგეთში წასვლა გადაწყვიტა, ლაგერტაერლი გახდა და კატეგადიდან წავიდა. ბიორნ ფლოკი რატომ დააპატიმრე? ასევე კიდევ არის ერთი პრობლემა. აი დაუშვათ ტრევის ფიმელი, რომელიც თამაშობს რაგნარ ლოდბროკს. ამ ადამიანს სერიაში უხდიან $1,000,000. შესაბამისად შედეგიც ბუნებრივია, ხო? აი წარმოვიდგინოთ ახლა ტრევის ფიმელს რო გადაუხადოთ $30 ერთ სერიაში. არა ის ცნობილი სცენა რო არის შვილებთან რო მოდის, რო ბრუნდება უკვე მოხუცი და ხმალს რო არჭობს. Who wants to be king? რო კითხულობს. აი ხა $30 რო გადაუხადოთ, ისიც მოვა და ხმელს რო ჩაერჭებს. Who wants to be king? ვის უს გახდეს მეფე? რა თქმა უნდა, ასე ითამაშებს. გარდა იმისა, რომ ძალიან ცუდად ვახმოვანებთ, ასევე ძალიან ცუდად ვთარგმნით. ანუ ინგლისური ტექსტი ორიგინალი გვესმის ერთი და ჩვენ გვაბოლებენ მეორეს. დაუშვათ, ტექსტი არის ასეთი. You damn ass motherfucker, I'll fuck you in the ass. You talking to me nigga? You talking to me the motherfucker the sarama bitch? ისმის და იქიდან აი ესე ვთარგმნით და ვახმოვანეთ. ეკმესული ეგერდე გინეხ. შედები ბოში. წადიმეთქი ხე მოშურდია კიდე დამპალო გაიძვერა. ბა ბა. ანუ მაინც დატოვიენ ბა რაღა არიან, ბარემ დაგეტოვებინა. ერთი დღეა სახლში ვარ, საღამოა. ვახშმობ და ჩავრთე ერთ-ერთი ტელეარხი და გადის ფილმი რისხვა. თამაშობს ბრედ პიტი. ბრედ პიტი ხაზგასმით ვამბობ და აი პირველი ლუკმა ჩავიდე პირში და უყურებ და უცებ, ანუ ტანკში ზის ბრედ პიტი, გერმანელები მოდიან და მესმის. ყუბარა ბაბაწუდე.
ხუბარაბობა წოდებეთკი, უდა ჩავხოცოეს დაპალი ფაშისტები, ხუბარაბობა წოდებეთკი, უკა დაფხევი არა ვარ, უდა ჩავხოცოეს დაპლები. და აი, გადამცდა ლუკმა, მართლა გადამცდა, რომ ბრედ რა შეგემთხვა, მეთქი ესე, რატო მოგექცნენ, დაუშვათ კარგი. Ну, Брэд Питс დაუშვათ პატივს არცემ არცემ. Ану, Брэд Питс, კაც რომელსაც Анджелина Джоли ცოლად ყავდა. Ану, ყავდა, მე მობეზრდა და გაუშვა. Ан შესაძლო Анджелина მოისმინა მისი ეს გახმოვანება და თვითონ დაშორდა, რომ ვის გავყევი ცოლად. Ауცილებლად მინდა კიდე შევეხო სერიალს სამეფო კარის თამაშები. Ану, ეს სერიალი არის ყველა დროის ყველაზე რეიტინგული სერიალი. Садац 57000-იანი სტაფი დებდა ყველა დროის საუკეთესო შედეგს და პროდუქტს. Და ერთ-ერთი ცნობილი სცენა, სადაც ღამის მეფემ უნდა მოკლას ბრანი. Და აი გავიხსენოთ ეს კადრი. თეთრი მოხეტიალეები დგანან, ოდნავ თმა ერხევად და ღამის მეფე მიდის ბრანის მოსაკლავად. Და ამ დროს არის კადრი, რომ არია ახტება ჰაერში არის და ღამის მეფე ყანყრატოთი დაიჭერს არიას და შენ მაყურებელი კვდები ამ დროს და ჭაღარავდები ისე ნერვიულობ და თხოვრო გემუდარები არია არ მომიკლა და აი ეს ყველაზე მნიშვნელოვანი მომენტი როცა დგება და დანა რო უვარდება და შენს რო კვდები არიასთან ერთად ნერვიულობი და ამ დროს რო გესმის Релизи მომზადებულია ჯობრდებულ წერტილი კომის მიერ. Релизи მოამზადა გიორგი ჯოგბორდაშვილმა. აი ამ ადამიანს მინდა ვუთხრა რომ ყველა მაყურებლის სახელით შენი ცხოვრების ყველა მნიშვნელოვან მომენტში მარტო ეგეს მოდეს რომ Релизи მოამზადა გიორგი ჯოგბორდაშვილმა. Патара დღეს მინდა რომ თქვენს წინაშე ვაღიარო. ყველა ეს გამხმოვანებელი ვარ მე. არ გჯერა მეგობარო, მართლა მე ვარ მეთქი ეს გამხმოვანებელი, რატომ არ გჯერა? თუ გინდა დავიფიცე. კი, მაგრამ მართლა მე ვარ მეთქი, რატომ არ გჯერა? თავი დაბადებ მეთქი, შებეშვი. რა თქმა უნდა, მე ასე ფილმებს არ ვახმოვანებ, მე სამწუხაროდ საერთოდ არ ვახმოვანებ ფილმებს და აქვე გეტყვით რომ ქართველებს იდეალურად შეგვიძლია რომ მხოლოდ ჩარლი ჩაპლინის ფილმები გავახმოვანოთ. Das war das Schauspiel Charlie Chaplinმა თქვა რომ ღიმილის გარეშე გატარებული დღე ტყუილად დაკარგულიაო. იმეც ვიტოვებ რომ ეს დრო ტყუილად არ დაგაკარგვინეთ. გემშვიდობებით ნახვამდის.